ჯერ მეორე წუთი მიდის. აქ თითქოს შეუტია კოკოლაშვილმა, ორი ქულა ჩაუთვალეს, მაგრამ შემდეგ ზემოდან მოხვდა ქარიმოვი, გაატრიალა 3-2, 5-2 ქარიმოვის სასარგებლოდ. შემდეგ მეშვიდე ქულა ვეღარ აიღო ჯავიდმა, თუმცა აი ხა აიღებს 7-2 ჯავიდ ქარიმოვის სასარგებლოდ და 9-2. ტაბლოზე ეს აისახება მალე. 7-2-ია თუ 9-2, ნუ აი ეხა გახდება 9-2. თუ არ ვცდები, აი ჯავიდოვის მხარე მოითხოვს, რომ ერთი ტრიალი დააკელითო, მეც ასე მომეჩვენა, რომ 11-2 უნდა იყოს ანგარიში.